ესეთი გაშლა უნდა შემოგთავაზოთ ახლა საერთოდ და საერთოდ რასაკვირველია იცით რომ ყველაფერი არ დაგემთხოვათ შეიძლება ნაწილი დაგემთხოვოთ შეიძლება სრული გაშლაც იყოს თქვენი შეიძლება საერთოდ აგიაროთ ამ გაშლამ კონკრეტულად გვერდი ასე რომ პატარა იდენტიფიკაცია ვნახოთ ხოლმე და ყოველთვის დააკვირდით იდენტიფიკაციას იმიტომ რომ თითქმის ყველა გაშლაში პატარა იდენტიფიკაციას გაწვით ხოლმე ინფორმაციულად ზოგჯერ დიდსაც იმისთვის რომ მიხვდეთ რამდენად თქვენი იქნება ეს გაშლა. პირადი გაშლებისთვის პირადში მომწერეთ და შეძლებს დაგვარად მალევე გპასუხობთ ყველას და პირდაპირ მომწერეთ მარტო გამარჯვებაზე ძალიან ბევრი გამარჯვება და ვერ ვახერხებ ყველას გიპასუხოთ და ვიჩდეთ და ესე გამარჯვება გაგიმარჯოს წერო. ამიტომ პირდაპირ მომწერეთ. რაც შეეხება ამ გაშლას, გაშლა იქნება ასეთი. Შეფიქრეთ თქვენი თავი და თქვენი პარტნიორი და გავიგოთ ვინ იყავით მისთვის და ეხლა ვიხართ მისთვის. ერთგვარი შედარება რომ გავაკეთოთ, რა შეიცვალა მის აზრებში და რამე შეიცვალა თუ არა თქვენთან დამოკიდებულებაში. რომ ვიხდეთ რამდენად ეს გაშლა იქნება თქვენი, გავიგოთ ეხლა რა ხდება თქვენ ურთიერთობაში. მოდი ესე, ვინ არის თქვენი პარტნიორი, თქვენ ვინ ხართ და ეხლა რა ხდება თქვენ ურთიერთობაში. უფრო ზუსტად რომ იყოს, უფრო ზუსტად რომ მიხვდეთ რამდენად თქვენია ეს გაშლა, ვინ არის თქვენი პარტნიორი, თქვენ ვინ ხართ და რა ხდება თქვენთან. თქვენი პარტნიორი წარმოდგენილია ხუთიან ჟეზლად ადამიანი არის მოჩხუბარი, შემიძლია თქვა, არაფრის გამო, არაფრის გულისთვის შეიძლება რაღაცა პატარაზე კონფლიქტურ სიტუაციებში ჩაებას, არა მხოლოდ თქვენთან, საერთოდ მისი ტიპაჟი არის ასეთი, პატარა რაღაცა არასწორ ნათქვამს ან ნაბიჯს მის მიმართ დამოკიდებულებას, როგორც კი იგრძნობს ძალიან სწრაფად ცეცხლოვანი, ესე იგი, პასუხი მისი მხრიდან არის ხოლმე ყოველთვის ტიპაჟია არაფერზე შეიძლება რაღაცეების მტკიცება დაგიწყოს უაზროდ ხარჯოს არ ეზარება უაზროდ ხარჯოს და იქნიოს ეს თავის ჟეზლი რაღაცა კონკურენტუნარიან ბრძოლებში ჩაებას ეს იქნება სამუშაო რეჟიმის კონკურენცია თუ საყვარელი ადამიანის მოხიბლის კონკურენციის მხრივ ჩაბმა აი რაღაცი ცეცხლით რო აინთება არ ეზარება მოქმედება, დროის ჩადება, ენერგიის ჩადება ამ ყველაფერში, თუმცა საბოლოო ჯამში სიმართლე გითხრათ ხუთიან ჟეზლით საეჭვოა რამდენად შედეგს აღწევს, ანუ ეს კარტი არის არასდროს არ იძლევა იმ შედეგს, რისთვისაც ჩაება ეს ხუთი პიროვნება აი ამ ჟეზლების ქნევაში, რაღაცა მტკიცებაში, საბოლოო ჯამში ეს ფუჭი ხდება ხოლმე მისი ეს უაზრო ჟეზლების ქნევა, ასე შემიძლია ვთქვა. რაღაცა შედეგს ვერ აღწევს იმას, რისთვისაც ჩაება ამ მდგომარეობაში. თქვენ რაც შეგეხებათ, აქ წარმოდგენილია მეორე მაღალი არკანი, ქურუმიქალი და კარტი არის ორმხრივი, თუმცა შებრუნებულია ეს ქურუმიქალი და მოგესალმებით ჩემ კოლეგებს, როგორც ხვდები აქ. ეზოთერიკთან გვაქვს საქმე და მიხარია თუ ჩემი გაშლებით რაღაცა თქვენთვის საინფორმაციო ნაკაც ვიძლევი ხოლმე და უყურებთ და ქსიამოვნებთ, დამიწერეთ რამდენად ეზოთერიკი ხართ, აქ არის ყველა ვარიანტში 80% მაყურებლის თქვენი მხრიდან და გაშლა არის ორივე სქესისთვის, ეს ადამიანი არის ძალიან კარგი ეზოთერიკი. ნუმეროლოგი იქნება, ტაროლოგი იქნება, ფსიქოლოგი იქნება, რაღაცა მისტიურ თემებთან დამოკიდებულებაში მყოფი ადამიანი პროფესიონალურ დონეზე ძალიან კარგად აქვს მას განვითარებული წინათგრძნობა, სიზმრები, მისტიურობის შეგრძნებები, რაღაცა თავისთვის საჭირო ინფორმაციებს ღებულობს და ამ მხრივ პროფესიონალურ დახმარების ხელს უწვდის ადამიანებს. თუ ასე არ არის და პროფესიონალურ დონეზე არ ხართ მისული, ეს ყველა ვარიანტში არის ადამიანი. ასევე ასტროლოგები, რასაკვირველია, ასტროლოგებიც შედიან ამ ეზოთერიკის ერთგვარ ჯგუფში, ასე ვთქვათ, თუ პროფესიონალურ დონეზე არ უწევთ ადამიანებს დახმარებას და სამუშაო რეჟიმი არ არის თქვენი, ეს არის როგორც მინიმუმ ადამიანი, რომელიც ამ ყველაფერში სიმშვიდებს პოვებს, აქვს წინათგრძნობელური სიზმრები, წინასწარმეტყველური სიზმრები, შეგრძნებები, ძალიან ახლო არის გრძნობებით, აი მოსალოდნელი რაღაცა კარგის ან რაღაცა ცუდის
გული უგრძნობს ხოლმე, ინტუიცია ძალიან კარგად აქვს განვითარებული, უყვარს ეზოთერიკის თემების ყურება, მოსმენა, გაგება, ასტროლოგია იქნება, ნუმეროლოგია, ტაროლოგია თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ფსიქოლოგიური ძალიან კარგი მდგომარეობა აქვს ამ ადამიანს, რომ ყველაფერი განსაზღვროს ფსიქოლოგიურად და ღრმად, ყველა დეტალი და ყველაფერი, აი რატომ იყო ესე და როგორ იყო ფსიქოლოგიურად ამ ყველაფერს უდგება, აი როგორც მინიმუმ ასეთი პიროვნება ხართ თქვენ, თუმცა ეხლა ხართ ზურგით შებრუნებული და რაღაცა არ ვიცი, პაუზა გაქვთ ამ თქვენ ეზოთერიკასთან დამოკიდებულებაში თუ რაღაცა ისეთი მალულია, რასაც არ მიმხელთ ეხლა თქვენი ენერგეტიკით და რაღაცა ფარულს აქვს თქვენთან მდგომარეობაში ენერგიები, ყველა ვარიანტში ეს არის რაღაცა დაფარული სულიერ სავსეობასთან დამოკიდებულებაში 1000-ით, ეს არის შეიძლება ოჯახურ სტაბილურობაზე ენერგიები თქვენი, რომელიც მიმართულია აქეთკენ, მაგრამ ამაზე საუბარი არ გინდათ და არ იძლევით ინფორმაციას კონკრეტულად, შებრუნებული ხართ ამ თემისგან, რაღაცა შეიძლება ოჯახური მდგომარეობა გაქვთ ისეთი, რომელიც ამ სულიერ 100000-მდე ვერ ახვედით, თქვენ შორის არის 50000. 50000 ეს არის დეპრესიული მდგომარეობა, ეს არის რაღაცა არ გამოგვივიდა მაშინ როცა საჭირო იყო, ეს არის დაყრელი თასების 3, მაგრამ 2 ყოველთვის ფეხზე დგას ხოლმე და ამ მდგომარეობაში ხართ ახლა შებრუნებულია ეს კარტიც და უკან აჩვენებენ თქვენ უკან დგომ 200, რომლის შანსი ურთიერთობის აღდგენის თქვენსა და თქვენ პარტნიორს შორის არის ყველა ვარიანტში 200 დგას, მაგრამ იმდენად კონცენტრირებული ხართ ორივე მხარე რა არის თქვენ შორის, აი ამ დაღრილზე, მაშინ რაც ვერ გამოგივიდათ, ვერ გაუგეთ ერთმანეთს, ვერ შეუწყეთ ხელი, ვერ გააანალიზეთ სიტუაციურად, საშუალება არ მოგცათ სამყარომ, დრომ და ადგილმა, ასე ვთქვათ, ყველას თქვენი გაქვთ საერთო გაშლაში, რომ აი ამას დასტირიხართ და აი ამ შანსების ხელახალ გამოჩენას ნაკლებად ხედავთ, რომ არის კიდევ. თქვენ უკანაც რა ლამაზი ყვავილია ნახეთ, ესეც ერთგვარი სიმბოლოა სიყვარულის და სისპეტაკის. Შემიძლია თქვა ამ ურთიერთობის. ასეთი იდენტიფიკაციაა თქვენ ურთიერთობაში და დრო ძალიან ცოტა მაქვს, 3 წუთი მაქვს დარჩენილი იმისთვის, რომ გავიგო ვინ იყავით, მოდი თუ ატყობთ, რომ თქვენზეა იდენტიფიკაცია, ვინ იყავით მისთვის. ვინ იყავით? აქ ამოდის ჟეზლის მეფე, მეხუთე მაღალი არკანი და 4-იან ჟეზლი. ეს არის ძალიან ცეცხლოვანი ადამიანი, ეს არის ტემპერამენტიანი, მიზიდულობა ძალიან ბევრი გაქვს, ძალიან შრომელი ადამიანი იყავით მისთვის და სულიერების ამაღლებელი მეხუთე მაღალი არკანით. ადამიანი, რომელთანაც ფიქრობდა, რომ ოჯახური სტაბილურობა გამოუვა, აქ ბავშვიც არის, შვილები ეყოლება, გასაღები იყავით მისი მომავლის, მისი სიახლის, სულიერებისკენ ამაღლების, რაღაცნაირი მასწავლებელი, გურუ, ერთგვარი წინამძღოლი, მის სულიერებასთან მომუშავე ადამიანი და გამზრდელი მისი როგორც სულიერად პიროვნება, ვისთანაც სტაბილური 4-იან ჟეზლით, სტაბილური ესე ვთქვათ შეხვედრები გქონდათ, დღესასწაული იყო თქვენი შეხვედრები და ორივე ადამიანს ძალიან ფიქრობს, რომ გიხაროდათ ეს ყველაფერი, ყველა შეხვედრა იყო დღესასწაულივით თქვენთვის შეხვედრა და რაღაცის მასწავლებელი, აქ მოისაზღვრება ასევე ფიზიკური ლტოლვა და კონტაქტი და თითქოს იზრდებოდა თქვენთან ერთად როგორც პიროვნება, ყალიბდებოდა აი მართლაც ჟეზლის მეფეთ, ეს არის ცეცხლოვანი პიროვნება კიდევ ვიმეორებ და რაღაცნაირად მასწავლებელი იყავით მისი როგორც მოქმედების მხრივ, როგორ უნდა იმოქმედოს, თუნდაც რაღაცა იმედი ჩაუსახოს სამუშაო რეჟიმში, რაღაცა ზურგი გაუმყაროს, რაღაცნაირად მისცეს სტიმული იმისთვის, რომ იმუშაოს და გამოიმუშაოს ფინანსი, რაღაცა დაწინაურდეს სამუშაო პერსპექტივები გაეღოს და ასე ვთქვათ, ძალის და ენერგიის მიმცემი ადამიანი იყავით, ასევე სულიერების ამაღლებელი მისთვის, როგორც გითხარით, ეხლა მიხართ მისთვის. ვასწროთ. 3-იან პენტაკლი ამოდის, მე-15 მაღალი არკანი, მე-18 მაღალი არკანი, ეხლა ხართ მისთვის მსხვერპლი ამოდის, მე-12 მაღალი არკანი, კალუდის ცირში ეხლა ხართ.
ადამიანი, რომელიც მსხვერპლია თითქოს ამ ურთიერთობაში და თავდაყირა დგას და უწევს თავდაყირა ამ ყველაფრის მიღება და კონცენტრირება იმაზე, რომ ვერ მოქმედებს მის მიმართ. მე-15 მაღალი არკანით ეხლა ფიქრობს, რომ ძალიან დიდი ეჭვები, ნეგატივია, შეიძლება იმასაც ფიქრობს, რომ თქვენ წყულზე რამე ნეგატივია გაკეთებული რიტუალის სახით, ჯადოს სახით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ადამიანი, რომელსაც უნდა ამ ურთიერთობის გამყარება და გამაგრება, მაგრამ ძალიან ბევრი ეჭვიანი ტიპაჟია, ძალიან უნდობელი